თბილისის საქალაქო სასამართლოში 26 მაისის საქმეზე დღევანდელი პროცესი დასრულებული ადილიდან კი სხდომა პროკურატურის დასკვნით ის სიტყვით დაიწყო. წინასწარ არის ცნობილი, რომ განაჩენი სასამართლომ თვის ბოლოს უნდა გამოიტანოს პროცესს ესწრებოდა დღეს ვანო მერაბიშვილიც. როგორ ვითარდებოდა მოვლენები სასამართლოს სხდომაზე, ეკა გაგუა განავრცობს თემას საქალაქო სასამართლოდან. ვანო მერაბიშვილის სასამართლო პროცესი საქალაქო სასამართლოში, რომელზეც 26 მაისის საქმე განიხილება სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა დღევანდელ სასამართლო პროცესზე. მოსამართლემ ბრალდების მხარეს დასკვნით სიტყვას მოუსმინა, თუმცა მანამდე მოსამართლე სიტყვით გამოცხლოს ხოვა. თავად ბრალდებულმა ვანო მერაბიშვილმა მან დღეს პირველად გააკეთა განცხადება ადვოკატ გოგა ონიანის დაკავებასთან დაკავშირებით. მერაბიშვილის თქმით, ონიანი მასთან გასულ კვირას იყო შესული საპატიმროში და უთხრა იმის შესახებ, რომ მასზე გარკვეული ზეწოლა მიმდინარეობდა და ასევე უთხრა ისიც, რომ შესაძლებელი იყო ის რამდენიმე დღეში დაეკავებინათ. ჩემთან იყო ონიანი პარასკევს და მან თქვა, რომ აპირებენ მის დაპატიმრებას და სინათლე გითხრათ, მე ეს სერიოზულად არ აღვიქვი, იმიტომ რომ წარმოვიდგინე, რომ ადვოკატი, რომელიც იცავს თავისი ინტერესების დამცველებს, იქნებოდა დაპატიმრებული, მაგრამ მე რაც ტელევიზორში ვნახე, როდესაც ბინაში შეუვარდნენ ონიანს და ბინაში დააპატიმრეს ადამი, რომელიც ყოველდღიურად დადის სასამართლო პროცესებზე და ჩაატარეს ასეთი სადამსჯელო ოპერაცია, მე ვარ დაკვირვებული. დღეს ვანო მერაბიშვილმა ისაუბრა 26 მაისის საქმესთან დაკავშირებით. მან განაცხადა, რომ სასამართლო პროცესებზე ბრალდების მხარეს არანაირი მტკიცებულება არ წარმოუდგენია იმისა, რომ ის დამნაშავე არის ამ საკითხთან დაკავშირებით. ვანო მერაბიშვილი დარწმუნებულია, რომ მოსამართლე მის გამამართლებელ გადაწყვეტილებას გამოიტანს. დღეს ვანო მერაბიშვილი უკრაინაში განვითარებულ მოვლენებსაც გამოეხმაურა რამდენიმე სიტყვით. პრაქტიკულად ამ სხდომებიდან და იმ ფაქტიდან, რომ პროკურატურამ არ წარმოადგინა არცერთი დამოუკიდებელი ექსპერტი სპეციალისტის, რაც უნდა დაარქვა ადამიანის პოზიცია ამ გეგმასთან დაკავშირებით, ამტკიცებს, რომ ჩემს წინააღმდეგ არცერთი ბრალდება არ არის დადასტურებული და მე მათ ვარ დარწმუნებული, მე 1%-დან არ მეპარება ეჭვი, რომ იქნება გამამართლებელი განაჩენი. მაშინ რაც გეგმით გადაწყდა სპეციალისტების ძალების გამოყენება, მოვითხოვე ძალებით და თხოვნით, რომ არ გამოყენებთ ხელსადენი გაზი. ის რომ მე არავით არ განკარგულმა გეგმის შეცვლის შესახებ არ გამიცია, აქ არსებულმა მოწმებმა, მათ შორის ნინო ბურჯანაძე, სასახად განაცხადა, რომ სხვა ალტერნატივა მე, ვანო მერაბიშვილს, მაშინ როდესაც მე ვიყავი, მაშინ ეგას საქმეებისა ჩემი არათუ ასე ვთქვათ შესაძლებლობა, არამედ ვალდებულება იყო, დამეცა კანონიერება, აღმედგინა კანონიერება და მიმეცა საშუალება სახელმწიფო ფუნქციების განხორციელებას. იმედია, თქვენ შეძლებთ შენარჩუნებას დამოუკიდებლობის და ვარ დარწმუნებული, ეს ბრალი ჩემს მიმართ იქნება მოხსნილი. მე ამავე დროს მინდა მივლოცოთ ჩემს უკრაინელ მეგობრებს, ჩემს პარტიულ თანამებრძოლებს და მივლოცო ის დიდი გამარჯობა. მე ვფიქრობ, რომ უკრაინის გზა, უკრაინის პოლონეთის გზა, პეცაცი ამოკლებს საქართველოს სწრაფვას ევროპისაკენ. ვანო მერაბიშვილის სიტყვით გამოსვლის შემდეგ სასამართლო პროცესზე უკვე პროცედურის თანახმად წარიმართა მოსამართლეს ბრალდების მხარემ დასკვნითი სიტყვით მიმართა პროკურორმა მოწმეების ჩვენებებიდან გარკვეული ფრაგმენტები და ასევე 26 მაისის ვიდეო მასალა გამოიყენა მტკიცებულებებად. გამამტყუნებელი განაჩენი სასამართლომ ფიქრობ, რომ თავისი სიტყვა უნდა თქვას დემოკრატიული ფასეულობების დამკვიდრების საქმეში. გამამტყუნებელი განაჩენი სასამართლომ ფიქრობ, ფაქტიურად ახალ სტანდარტს და მკაცრად განსაზღვრულ ჩარჩოებს დაუწესებს სახელმწიფოს პროტესტის გამომხატველ მოქალაქეებთან ურთიერთობაში. გამამტყუნებელი განაჩენი ჩვენ ყველას ერთად შეგვიძლია საბოლოოდ დაუსვათ წერტილი სახელმწიფოს ძალადობას საკუთარი მოქალაქეების მიმართ. არამარტო ამ კონკრეტულ შემთხვევაში, არამედ მომავალში. ისინი შეეცადნენ გამოეკვეთათ თავის სიტყვაში თითქოს და 26 მაისის მიტინგი იყო მშვიდობიანი. სამწუხაროდ ეს წელოვა მათ არ გამოუვათ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ არსებობს თელი რიგი გარემოებები თუ რატომ არ იყო მშვიდობიანი, მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე ველოდებოდი გაცილებით კომპეტენტურ დასკვნით სიტყვას, თუნდაც იმ არ არსებული მტკიცებულებების ფონზე, მაგრამ რატომღაც ჩვენ მოვისმინეთ ცოტა არ იყოს ჭორაობის მაგვარი საბოლოო სიტყვა.
როგორც უკვე აღნიშნეთ, დღეს სასამართლოს დასკვნითი სიტყვით მიმართა ბრალდების მხარე, უკვე შემდგომ სასამართლო პროცესზე მოსამართლეს დასკვნითი სიტყვით მიმართავს დაცვის მხარე. ეგაგა გუასაუბრობდა საქალაქო სასამართლოდან. მერაბიშვილის პროცესის პარალელურად საქალაქო სასამართლოსთან დღეს საპროტესტო აქცია გაიმართა. არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენლების ორგანიზებით მიტინგზე შეკრებილები მოსამართლისაგან ვანო მერაბიშვილის მთელი სიმკაცრით დასჯას მოითხოვდნენ. სასამართლოს რომ იყვნენ მაქსიმალურად სამართლიანები და ვანო მერაბიშვილის მიმართ იქნას გამოტანილი უმკაცრესი განაჩენი, რადგან ის არის 26 მაისის დამკვეთიც და შემსრულებელიც. ვანო მერაბიშვილი ცდილობს რომ გადააბრალოს რიგით პოლიციელებს ძალის გადამეტება და ვანო მერაბიშვილის გარეშე არაფერი არ ხდებოდა საქართველოში. რა თქმა უნდა დამნაშავეები არიან, ვინც ძალას გადაამეტა, მაგრამ ეს არ ყოფილა მათი გადაწყვეტილება, ეს ხო ვანო მერაბიშვილის დავალება. ყველასთვის ცნობილია რომ ის თავის კაბინეტში დიდ მონიტორზე უყურებს 26 მაისის დარბევას და არაფერი არ უკნია იმისთვის, რომ ეს დარბევა შეეწყვიტა და დღეს ვანო მერაბიშვილი ცდილობს თავი გაიმართლოს, უბრალოდ თვით მარქვია ექსპერტების ჩვენებებით, თითქოს მას ძალა არ გადაუმეტებია.